서로로 먹고 먹는 사람, 세상 스페와 싸우고 다운도브와 싸우고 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 이렇게 세우로바시 미개구리에 막 사카도 자기는 소다 아리스 미사 우스페와 다이자로스 싸우고 아우토비오그라피에 메수 람드니가 막센터도 마치오리 소사지와지 싸우고 우미 시스템아 რომელიც არის შემდეგ ეს საბჭოთა კავშირის პირდაპირი მემკვიდრეობა არც კიდევ მაგრამ ასევე არის ოდესაც ეს ტრადიცია არსებობს კარგად თავის ნანაკალამდე შეძლოთ ამას ჩვენ წარმოგიდგენთ ნობელის პრემიის ლაურეატებს იმ ნობელიანტებს რომლებიც როგორც ნობელიანტებიც საკუთმოთ ცნობილები არიან იმით რომ მათ ნობელის პრემია მიენიჭათ და უკვე უნდა არ უნდათ მათ მოწინააღმდეგეს თუ ნობელის პრემიის კრიტიკოსებს ისინი ისტორიის ნაწილები არიან განსაკუთრებული ნაწილი მაგრამ როგორც მწერლებიც გამორჩეულები არიან ეს ჩვენ საუბრობთ ნობელის პრემიის იმ ლაურეატებზე რომლებიც დარწმუნებული ვარ სიცოცხლეშივე იქცნენ არამხოლოდ თავიანთ ქვეყანაში ლიტერატურის კლასიკოსებად არამედ მთელი მსოფლიოსთვის არიან დიდი მწერლები ჯონ სტაინბეკი და მისი ახალგამოცემული წიგნი ქაღვებსა და ადამიანებზე ლანა კალანდიას მიერ თარგმნილი ამ წიგნის გაბრიელ გარსია მარკესის სიცხოვრო რომ მოყვეს წარდგენა ეს გახლავთ გაბრიელ გარსია მარკესის წიგნი უკვე მოგეხსენებათ რომელიც მისი ავტობიოგრაფიული წიგნი რა საკვირველია როდესაც ესეთი დიდი მწერალი როგორც გაბრიელ გარსია მარკესია საკუთარ ავტობიოგრაფიას წერს, ბუნებრივია ეს ძალიან დიდი საჩუქარია, რადგან მე ერთხელ ვთქვი და გავიმეორებ, რომ ფაქტობრივად მან არანაირი ინტერპრეტაციების საშუალება შემდეგ თაობებს აღარ დაუტოვა, რადგან თავად მოგვიყვა ყველაფერი ისე, როგორც ის ხედავდა და როგორც ის გრძნობდა. ეს წიგნი საინტერესო არამხოლოდ იმიტომ, რომ ის გვიყვება თავისი ოჯახის შესახებ, თავისი ბავშვობის შესახებ, მისი გავლენა, როგორ იწყებდა წერას, როგორ იყო მისი ოჯახური გარემო. ეს წიგნი დაგვანახებს, რომ ბევრი რამა საკუთარი ცხოვრების ნაყოფია, საკუთარი პირადი გამოცდილების ნაყოფია და ბევრი რამ მისმა მშობლებმა, განსაკუთრებით მისმა დედამ, ბაბუამ, მისმა ოჯახურმა გარემომ ძალიან ბევრი რამ განაპირობა მისი ცხოვრების და შემოქმედების. გაბრიელ გარსია მარკესი რაღაცნაირად მოგვითხრობს მთელი იმ ეპოქის კოლუმბიის ცხოვრებას, იმ მწერლებზე, იმ მოღვაწეებზე, რომლებიც იმ დროს იყვნენ და არასოდეს არ ავიწყდება მას, რომ მოყვეს რაღაცა მოვლენა შეაფასოს იმ საზოგადოების თვალით, რომელიც საზოგადოებაც არის. ეს ის რომანია, რომელიც, როდესაც პირველად ზვიაზმა შემთავაზა გამოცემლობამ, რომ უნდა თარგმნო და წავიკითხე ესპანურ ენაზე, მე ვთქვი, რომ ამას მე ვერ თარგმნი, მე პირველი რეაქცია ეს იყო, მაგრამ დიახ. ვერ თარგმნი მეთქი, იმიტომ რომ იმდენი რაღაც ეროტიკა, იმდენი ძალადობაა, რომ ამას ვერ თარგმნი. მაგრამ მე ეს იყო პირველი შთაბეჭდილება, როდესაც წავიკითხე და მე მივხვდი, გავიაზრე, რომ ეს ყველაფერი იყო ზედაპირზე და რატომ იყო ეს წიგნი მნიშვნელოვანი და რატომ უნდა მეთარგმნა. ეს პერსონაჟი მართლაც ძალიან ცუდი გოგოა, წარმოუდგენლად ცუდი გოგო და ლიტერატურას ბევრი ჰყავს ახლა ასეთი ცუდი ქალები და ცუდი გოგოები, მაგრამ შეიძლება ეს კიდევ განსაკუთრებულია. რეალურად ეს არის ქალის და მამაკაცის 40 წლიანი ურთიერთობის შესახებ, ხანგრძლივი და მძიმე ურთიერთობის შესახებ, საყვარლები არიან სხვადასხვა ეპოქაში, სხვადასხვა პერიოდში. და აი ეს წიგნი მოგვითხრობს ამის შესახებ. მაგრამ ეს არ არის კიდევ თავი. თავი ის არის, რომ ეს პერსონაჟები, ქალი და მამაკაცი, ერთმანეთს ხვდებიან ყოველთვის სხვა ქალაქში და სხვა ეპოქაში. და იმ ქალაქში ყოველთვის არის რაღაც მნიშვნელოვანი პოლიტიკური ან სოციალური მოვლენა. ფაქტობრივად მან პირადი ურთიერთობები, ქალის და მამაკაცის პირადი ურთიერთობა დაუკავშირა ძალიან მნიშვნელოვან მოვლენებს თაგვებსა და ადამიანებზე და ჯონ სტაინბეკი. საერთოდ მგონია, რომ არსებობს მთარგმნელის წერა და ყოველთვის მთარგმნელი და ავტორი რაღაც სხვადასხვანაირი გზებით ყოლობდა ხოლმე ერთმანეთს. ნამდვილად გამორჩეული წიგნია ჯონ სტაინბეკის შემოქმედებაში. ეს არის აქ ასახულია დიდი დეპრესიის პერიოდი, რომელიც დაახლოებით 30-იანი წლებიდან მოიცვა მთელი მსოფლიო და ეს იყო დიდი ეკონომიკური
ეკონომიკური ვარდნა, რომელსაც ზოგადად უწოდეს დეპრესია. Და ჯონ სტაინბეკის შემოქმედებაში მნიშვნელოვნად არის ასახული ეს თემები და ასახულია ამერიკაში და კერძოდ კალიფორნიაში მიმდინარე მოვლენები. სათაურზე არის ცოტა ისეთი ორაზროვანი დამოკიდებულებაც, იმიტომ რომ აღებული აქვს რობერტ ბენსის ლექსიდან მწერალს და ეს ლექსი სადაც პირდაპირ არის ეს თაგვებსა და ადამიანებზე თაგვს, რომელსაც სორო დაუნდია ჩემმა სახნისმა. ასეთი ლექსია. და იქ არის საზოგადოდ საუბარი იმაზე, რომ თაგვებისაც და ადამიანების ბედი შეიძლება ჩახდე, ასე ვთქვათ, უკუღმა დატრიალდეს და ის დიდი გეგმები, რომელიც ანუ კაცი ჭობდა და ღმერთი იცინოდა და ახლობით აი ესეთი შინაარსია და აი ძალიან ეს არის რთულია, როგორი ფორმით უნდა იყოს სათაური ამის დადგენა.